მატება მესამე პიროვნება ამ ორთაბრძოლაში. ეს ბრძოლა ამ ქარდზე არის ერთადერთი, სადაც ორი უცხოელი დაუპირისპირდება ერთმანეთს. ჩვენ შეგვიძლია ნეიტრალურები ვიყოთ და უბრალოდ ვისიამოვნოთ ამ ბრძოლით. ულამაზესი დარტყმაც და აქ კამოლოვმა. ზოგადად მისი სტილი ძალიან სანახაობრივია, როგორც მიწაზე, ასევე დგომში. აქ შემხვედრი მუხლი, რომელიც აღწევს მიზანს. ფეხში შევიდა შაბოლტოსი. თუმცა იცავს ჯერჯერობით კარგად თავს. ვნახოთ თუ მიიყვანს და იქ დამოს ბოლომდე, თუმცა აქ ქონდა არმბარზეც გადავიდა აქ ძალიან სწრაფად. კამოლოვი ვნახოთ თუ იპოვის საკმარის სივრცეს და გაჭიმავს ხელს. გამოანთავისუფლა მისი ხელი კამოლოვმა და მოახერხა სტანისლავმა გამოდრომა. გარდშია ეხა კამოლოვი, ვნახოთ როგორ შეუყვარს ქვემოდან. ალბათ დარტყმებს. ცდილობს გადავიდეს საიდ კონტროლში. Корпус, голова. Корпус, голова, всё хорошо. Отлично. შეუძლია გააქტიურდეს ახლა სტანისლავს. კი, შაბოლტოსმა აქ უნდა მიაყენოს რამენაირად ზიანი ხელებით. Корпус, голова. გადავიდა ტოპ მაუნტზე დაუთმო აქ ზურგი კამოლოვმა, თუმცა ეს გეგმის ნაწილი იყო, რადგან უკეთეს პოზიციაში აღმოჩნდა და გადავიდა აქ ფეხის მტკივნეულზე. На него, на него, на него, на него, на него. და აქ პუბლიკაზე მუშაობს კამოლოვი და დანებდა, ბრავო! ქუსლის მტკივნეულით დაასრულა ბრძოლა, თუმცა მანამდე სერიოზული თრეშ თოქი მოუწყო ვერბალურად და არავერბალურად მეტოქეს. შემოგთავაზა პუბლიკას საკმაოდ სახალისო დადგმა. ძალიან გახარებულია ამ გამარჯვებით, თანაც საკმაოდ დამაჯერებელი იყო მისი გამარჯვება. როგორც კი დაუფიქსირა ორივე ფეხით მარცხენა ქვედა კიდური მეტოქეს, უკვე დარწმუნებული იყო ამ საბმიშენის სისრულეში მოყვანაში. თითქმის ვერაფერი დაუპირისპირა შაბოლტასმა და შედეგიც სახეზე არის, პირველივე რაუნდში მოახერხა კამოლოვმა მისი დაფინიშება. All right, in the very first round, the referee has called a stop to this contest for the winner by submission from heel hook, Adilson Trampolin Kamolov. ვულოცავთ ოდლინ კამილოვს.